ნაციონალური მოძრაობის ფოთის ორგანიზაცია საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის ქართული ოცნება დემოკრატიული მოძრაობის წევრის განცხადებას ეხმაურობა, რომელიც გოჩა დოლბაიამ გუშინ 19 აპრილის აქციასთან დაკავშირებით გააკეთა. Მან განაცხადა, რომ ოპოზიციის მიერ დაგეგმილ აქციას საკრებულოში არჩევნების მიერ ჩამოყალიბებული სამივე ფრაქცია ემიჯნება. Absolutely, კატეგორიულად ემიჯნება იმ აზრს და იმ შეიძლება ითქვას ასეთ ინტრიგნულ რაღაც მიმართულებებს თითქოს და საკრებულო არის ჩართული ამ 19 აპრილის ორგანიზებაში. Თქვენ მოგეხსენებათ, რომ საკრებულოში დარჩა ხუთკაციანი ნაციონალური ფრაქცია. Ჩვენ წინა ხელისუფლებისაგან განსხვავებით არავის არ უსმენთ, არავის არ მუთვალთვალებთ. Მათ აქვთ აბსოლუტურად თავისუფალი გადაადგილების, მოძრაობის და აზროვნების უფლება. ნაციონალური მოძრაობის ფოთის ორგანიზაციის წევრებმა დღეს სპეციალური ბრიფინგი გამართეს და განაცხადეს, რომ მათ იმ პოლიტიკური გაერთიანებების მხარდაჭერა, რომლებიც საქართველოს ინტეგრაციას ევროატლანტიკურ სივრცეში ემიჯნებიან, არ სჭირდებათ. Ნამდვილად გამიჯნულები ვართ, ფრაქცია ნაციონალური მოძრაობა თავის პოზიციებითა და პოლიტიკური შეხედულებებით არის აბსოლუტურად სხვა კურსის მატარებელი, ვიდრე ის სხვა პოლიტიკური გაერთიანების მქონე ფრაქციები, რომელიც არის ამჟამად საკრებულოში. შესაბამისად, ესე რომ გითხრათ, რომ კიდევ ერთხელ ამის ხაზგასმისათვის მადლობა მინდა უთხრა თავმჯდომარის მოადგილეს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ნამდვილად უნდა გაიგოს ყველა, რომ ის პოლიტიკური პოზიციები, რაც გვაქვს ჩვენ ფრაქცია ნაციონალური მოძრაობას, რჩებით ამის ერთგული. ნაციონალური მოძრაობის ფოთის ორგანიზაციის წევრები და მხარდამჭერები თბილისში ოპოზიციის მიერ დაგეგმილ აქციაზე დასასწრებად ხვალ დილის 8 საათზე გაემგზავრებიან.